Sí, es que me dice los ormos da samcı rukure. ალბათ იმ დღეს ძალიან მოწყენილი იყავი, ხო, 53-ჯერ უყურე. დამენახე. როგორი პერსონაჟია? ძალიან მაგარი. სუიჩი ძალიან მაგარი. კაი, რა მოგვაქვს კიდე? ეს მი გვაქვს რეკვიზიტად. აი, ბატარეები, სამი ცალი, განჩენ დაბლა, ხო? ეს ორი ხო არა? მაგათ მოგიწევი, რა? შოთია დაგიდგება იმას ზონზე რა. დამიხატე ბეკეკა. რა? ბეკეკა დამიხატე. აი ჩამოიცა. შე მიხარაკრაგინე. ხა. ბეკეკა დამიხატე. რა? დამიხატე ბეკეკა. ой, ты сенак რა გინდა ამ წვიმას შემიხარ? დამიხატე ბიბიკა. ხატო არ ვიცი. არა უშავს. დამიხატე ბიბიკა. პირველი ნახატი მიაწოდა. არა, ასეთი აუტყო ბიბიკას და ხატო არ მითხოვდი. სხვა დამიხატე. Excuse us, ladies and gentlemen. 1, 2. მაგაზე შორს აღარ წახვიდე ჩემგან. თუ შეიძლება დისტანციას უფრო ჩემსკენ რა ვიდრე იქი. აი, აქეთ დამიდე კი შენ, ჩვენ იქით უნავია რა. 1 2 3
მივიდა. დადის და ტვინს უბურავს. რატომ იდა? იმიტომ რომ ბაობაბმა შეიძლება მთელი ჩემი სამყარო გაანადგუროს. მომისმინე? მე ესეთი წესი აქვს. დილით რო ავდგები, კბილებს რო გავიხეხავ, ხელკვის რო დავიბან, დისციპლინას აჭიქებ. მიხდი? ანუ უყვება თავის დღეს. ეს ის სცენა მე რო კუკს ვარტყავდა, თქვენ როგორი მოძრაობთ? ან გახართ ესე, მე დავდივარ ესე. და ეს საწინააღმდეგო. კილოზე ესვან მართალია რომ ბეგეგები ბუჩქებს ჭამენ? კი, მართალია. ესე იგი ბაობაბსაც შეჭამენ. ბაობა ბუჩქი არ არის, ბაობა ხე არის. ბაობაბს ესეთ არის, ბაობაბი ხე არის. დავაი, დავაი, დავაი. და რაღაცეები იმუქროს, კაი გოგო საერთოდ. თუ რამეა, მე მოდი იბანავა ჩვენ. ბარად დამცენ და ორ წუთს ზუსტად. მიან. კაი ხარჯო გაია. აა. ჩემი დედა. გაჯი მაღაცა წავედი მე საფლესზე მიდი. ფუჩ ჩემი დედა. აუ ფეხზე დამარწყია. კაი სოუზი არ გვაქვს. არა. რა სოუზი? აუ ჩემი დედა. უფო ურა ხმაჩავი და ფეთქი ამიწეთა. -1 სოუზი. დიახ, გაკოცეთ კისერში, მეაუ. მე ავარი პრიომის მაგილად. აი, აღარ ნაკეთქო. შეიძლება სხვა იქნება, აი თაგვია. აი ხა აღარ გასულ მაგის გამო. წინ, ერთი ნაბიჯი წინ. შენ ალ. თქვი რამე? არა, ეს კაც გაჩერდი, აი. ამაზე ნევა რა არის. ماشي ზუსტად უნდა ვიცოდე სად გაჩერდები. აა, კაი, ვეცდები. ماشي ნეკლები რაღაც საჭიროა. არ ვიცი ეგ ალბათ ბოროტი ყვავილების მოფიქრებულია. ماشي ნეკლები რაღაც საჭიროა. ნეკლები რა საჭიროა და ბრძანებელმა ახალი ქოშა მდომი შენიშნა. როგორ შეიქნა? ბრძანებელმა ახალი ქოშა მდომი შეამჩნია. როგორ შეიქნა? ბრძანებელმა ახალი ქოშა მდომი შეამჩნია. როგორ შეიქნა? დიახ შენ, პატარა ადამიანო. დიახ შენ, პატარა ადამიანო. მომიახლოდი ერთი კარგად შეხედო. მოდი, მოდი. გენიალური ბრძანებაა ჩმოხერხე. თქვენს დინასტიაში ყველაზე ბრძენი ბრძანებელი ბრძანდები თქვენო დიდება. თქვენს დინასტიაში ყველაზე ბრძენი ბრძანებელი ბრძანდები თქვენო დიდება. გამარჯობა. გავიმარჯოს. კი. ნიშნავს რომ საშმელთანია. რა არის საშმელი? ძალიან სქელი ან სუპი ან სოუზი, არ ვიცი მაგის სახელი რა არის. ეს არის ერმიშელი. ბიჭო, არ მიჭამია. რა არის და? აიზენი. აა,
ბენზინი შემსვლელ გამსვლელი შლანგია იტოქში. პაშტი ყველას ერთნაირი უყენია რა. პეტრი რა რა ერთმანეთ შეხსაზომი და გიქნებას მანქანაში გაქვთ რამე? რა საზომირებს იგონები. ბალიაცის ხო. გავიგე პროსტავ ფიქრობ როგორ აგიხსნა ეხლა რა. ის ხა ლევანი მიდგება მოდგება და ან მაღაზიას ნახავს ან იმას ნახავს რა. რა ქვია? ტრაქტორის შლანგს, ბენზინის შლანგი გვინდა და ლევან რო არ გადმოავ. იცი რა ხარ წნავას აქვს? არა, ადგილი აქვს მოძრავად ხო ჩვენ. არის, ადგილი. და ეს ქცერს. რაუნდა საბოლოოში. და ჩაი მინდა. მაძმისთვის საშანიშტის. ახ, ჩემი ძმა, როგორ მევასება, ხო ახლა შენ? ადობა, ძმა. ესენ ხოშებოდნე. ამოდიოდა სოკო. ამ ეს სოკო შეიცადა, ცილაცები შეიცადა. ესენი რო ჭამდნენ ხოლმე ხარ. ახალი ნეირონები ექსნებოდა. ადამიანის ერთ-ერთი ევოლუციის დიდი ეს რა შეიძლება ცილაცები მე შეიძლება. მაშასაც ვეფასე მეგობრებო, გნებათ დაგახსნათ ტვინიქს. ცილაცები ლიანე სოკოები. ხა დაიწყება. 2 საათიანია მე შენთან ერთად მინდა მე. ყურე სოკო რო ადასთავდა ძმას. ხო მაგ აი ხო მაგრესტე. აი აი გავ. ტიპო რა მაგალითები მოიყვანა ნახე, ჩემ მეგობარი ხო იყო და მირე კავსას და ტრანი არის წინასწარ მეტყოლების კონჩი რო ნახე. ხო, ატო პირო ნახე, რა დაrawValue ხტა. და ისა ხეზე რო ამედიო და ეხო ის ისარ უჯერე. ანა ბუნა ზუარი და ეხი და ბადრო. იცი, ჩემი მეგობარი მენია. აშინოთ. ოპერატორ, ტაქტი. კამერა, ბიჭო, კამერა. კარები დახურდა. ხლიანია იმენა. საიდან შეუდგებ უცხო თქვენ მიხარ? ვა, ვა, ვა. აი, წუცხენო! აი, ჭედე თუ რა? ჩაო, ჯეკი, ბიჭო. არა, მიდიხიდო. მიდიხიდო, გაქედან გამიყვანე, მიდი. ხო, აგეშინია. გესინა, ბატარეები ჩარჩენის. დაცურდა ახერ ახამერი. და ჩვენ ვიჭერთ. აბარა. ხელი გარია კუაკ იმერა ქორწილის სუფრა თემო მეგობრებო კრიშ კარგა ისროლოს მე შენია ვეღარ ფიქრობ და ეკრი აი ესე უშვებ ბენვეზი წერეთ ეს დგება და მივაყენე და უშვებ
იც როგორი ხო აი ბოლო კვირზე იყო ხოაც გარაი აბოდროპას იყო რა და წავიყო აი თუ არა და რომ დაიჭექა კიდე კაი სახე გავწია მოასწარი რა აი ესე გადამესხა აი ტანზე მაიკა მეცო ხელზე გახდა მოასწარი მაიკის რა აი ეს თუ დამწვარი ყო ძალიან ხედი და ნახევარი გვერდი ვერუშე ფოტბოლში და კიდე გადაკეცე შუა შოთ შენ ჯავჩელობაზე გეუნე მე რა ვიცი ფოტბოლში ფეგრე ჟორა კრიშკა აი და რა მაგრა ასე ხა გაფართოვა წნევა იმაში რა საპირო? 4 გადააბა ეს. აა. დაუკი დაიმახსოვ ჯამწელი როგორც იყო. მე ჩანს მომგვიწევს. და არ მაგარი ხმა ქონდა. შენ ეტყობილი იყო, ხო? გიგებ. მოსე. Леван, хол გამოიდა მანქანა, Леван. ხეთიალი? ხო. მანქანა გვინდა? მანქანის გაჭირვა არ გვა. ლა ლა ლეულა ლა ლეულა ლა